ფერებიდან, ჩაცმულობიდან გამომდინარე, რაღაც გაზაფხულის იასამნის ფერებშია და ვფიქრობ ლილიანა დავარქვა. ანუ თქვენ წინაშე დაიბადა ლილიანა. ჩემი გოგონები იბადებიან წიგნებიდან, ფილმებიდან, ხანდახან უბრალოდ ფერებიდანაც კი. აი როგორ განწყობაზე ვარ, წელიწადის რომელი პერიოდი არის, აი მაგალითად ლილიანამ გაზაფხული შემოიტანა, იასამნისფერი გოგონა არის და ამიტომაც შევუსაღბამე ეს სახელი. ბევრი უკვე, ასე ვთქვათ, ჩემი თაყვანისმცემელი თვითონ მაწვდის ხოლმე იდეებს, მაგალითად ეხლა სამომავლო გეგმებში დედოფალი მარგო მყავს, ასევე მადამ ბოვარი და ნუ ძალიან ბევრი ლიტერატურული გმირი არის და ვფიქრობ, რომ მომავალში ნელ-ნელა ისინი დაიბადებიან. ჩემი დატვირთული გრაფიკიდან გამომდინარე, ვცდილობ, რომ მაინც გამოვნახო დრო ქსოვისთვის. გააჩნია რამდენი თავისუფალი დრო მაქვს. შეიძლება ერთ დღეშიც კი დავასრულო რომელიმე ნამუშევარი, ზოგიერთი კი შეიძლება ძალიან გაიწელოს დროში. ხელსაქმე ბავშვობიდან მაინტერესებდა და ერთ დღესაც შევქმენი თოჯინის კაბა. ნუ მაშინ როგორც ბავშვი ესე ვერთობოდი და აი ეხლა უკვე ჩემს ასაკში ეს უკვე სათამაშო აღარ არის. თითოეულ ჩემს თოჯინას აქვს თავისი სახელი, თავისი ისტორია აქვს და მასალის მოძიება არ არის რთული, ჩვენს ქალაქშიც იყიდება ძაფები. ნუ დიდ ქალაქებში ყველგან არის ფაქტობრივად და ხშირად მარაგს მაქვს ხოლმე, ვცდილობ რომ ბევრი შევიძინო, რომ ცოტა დიდხანს მეყოს და ესე თითოეული ამ მარყუჟიდან შემდეგ ვცდილობ რომ ესეთი რაღაც კაბები შევქმნა ხოლმე. ამაყეც სიამოვნება, უდიდესი სიამოვნება, აი ხშირად მეკითხებიან ხოლმე ხომ არ გაყიდდი. ვერ შეველევი, იცით, იმიტომ რომ თითოეულში აი ესეთი იმდენი შრომა მაქვს ჩადებული და აი უკვე დასრულებული ნამუშევარს ჩემთვის იმდენად დიდი სიამოვნება მოაქვს, რომ ვერ შეველევი. სამომავლოდ შეიძლება ესეთი ლიტერატურული გმირების ხაზი, ესეთი სერია შევქმნა ერთგვარი ახალი კოლექცია გოგონები წიგნებიდან. აი ესეთი ქართველი არისტოკრატები ქალები გამოჩნდებიან თამაშს. ვეცდები რომ გამოჩნდნენ. ნუ აი უკვე მაქვს ესეთი შემოთავაზება მერი შერვაშიძე რომ შევქმნა და ვეცდები რომ გავამართლო ჩემი თაყვანისმცემლების მოლოდინი და შევქმნა ქართველი გმირებიც. ჩემი ნამუშევრების რაოდენობა რამდენიმე ასეულს აღწევს. ნუ წლები მიდის და ჩემი გემოვნებაც იცვლება, რა თქმა უნდა, იქ ბავშვობის რაღაც ნამუშევრები ნუ აღარ მომწონს ხოლმე, მაგრამ ნუ მაინც ვინახავ როგორც აი პირველი ნამუშევარი მაგალითად შენახული მაქვს და აი დროთა განმავლობაში იცვლება ჩემი გემოვნება, ჩემი შეხედულებები, იდეები და ვცდილობ, რომ სულ ახალი და რაღაც ისეთი შემოვიტანო ხოლმე ჩემს ნამუშევრებში. ცოტა ექსტრემალიც ვარ, სისწრაფე მიყვარს, ნოცურვა ძალიან მიყვარს. ნუ აქ ფრენა, ეგ პარაპლანი, დელტაპლანიდან მიყვარს ძალიან და რა ვიცი, ველოსიპედით სულ დავდივარ ხოლმე. უფრო ლამაზია ესე ველოსიპედით, როდესაც ათვალიერებ განსაკუთრებით ახლა ვცდილობ ხოლმე რომ ეს მთებში ავიდე ხოლმე და იქაურობა დავათვალიერო ხოლმე ველოსიპედი, ესეც გარკვეული შთაგონების წყარო არის ჩემთვის. ტელეფონით ვიღებ ხოლმე ძირითადად, აი სადაც გავდივარ ხოლმე, ნუ თუ რაღაც დავიჭირე რაღაც ლამაზი კადრი, ვიღებ ხოლმე და ამითაც ვცდილობ ხოლმე რომ ვასიამოვნო ჩემს მეგობრებს და ახლობლებს. ძალიან ბევრი ძაღლი მყავს. მათი რაოდენობა ნუ წლიდან წლამდე იზრდება. ნუ ეს სამწუხაროა რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ნუ ჩვენს რაიონში მართლაც გაუსაძლისი მდგომარეობა არის. ძალიან ბევრი უპატრონო ძაღლია და ნუ ხალხის შეგნებაც ჯერ ვერ მივიდა სამწუხაროდ იმ დონემდე, რომ ძაღლი ჩვენი მეგობარია. ხო, აქ ამ დონემდე ჯერჯერობით ვერ მივიდა. და ნუ ვუძლებთ შეიძლება ითქვას, იმიტომ რომ ძალიან რთულია ამდენი ძაღლის მოვლა, დილას ადრიანად ვდგებით ყველანი. არა მარტო ჭამა და ასმა არ არის მხოლოდ. იქ. ზოგს რაღაც პრობლემა აქვს, იქ ჭიის წამალი უნდა მისცე, იქ უნდა დავარცხნო, უნდა დაბანო და ასე შემდეგ. სულ ახლახან ავიყვანე ქუჩიდან ჰასკი, ნუ დამყვებოდა ხოლმე ეს ძაღლი ქუჩაში და ნუ გაქრა ერთი პერიოდი და ნუ ვინერვიულე მეთქი სად როგორ და ნუ როგორც ჩანს გაუსტერილებიათ და აი ისეთ საშინელ მდგომარეობაში იყო, აი რომ შევხედე, ნუ გული დამეწვა. მოვიყვანე და მკურნალობ. მე ვარ ექიმი რადიოლოგი, ვმუშაობ კლინიკა ფერომედსა და ჯეო ჰოსპიტალში კომპიუტერულ ტომოგრაფიულ განყოფილებაში. ამასთანავე ვითავსებ ეხოსკოპიას, ძირითადად ვაკეთებ დოპლეროგრაფიას, ეს კისრის სისწარღვები, თაოს ტვინის სისწარღვები, ქვედა კიდურის სისწარღვები და ნუ სხვა ტიპის ეხოსკოპიურ გამოკვლევებსაც ვაკეთებ ხოლმე, ვითავსებ კომპიუტერულ ტომოგრაფიასთან ერთად. ეს ჩემთვის საუკეთესო განტვირთვის საშუალება არის ხოლმე, აი დაძაბული დატვირთული სამუშაო დღის შემდეგ, როდესაც მე ვქსოვ ხოლმე, ეს არის საუკეთესო განტვირთვის საშუალება ჩემთვის.